I don't think I love you no more. You never seem to call me lately. But I don't think you knew me. Და რომ მეგობრობა ეს მე ვარ ნიკა და ხო ვიცი დიდი ხანი არ გამოსულა ვიდეოები მე თვითონ მაგასთან რა პრობლემები მქონდა გამოცდები მქონდა ვაპირებდი ერთი სამ ჯერ გადაღებას არ გამომივიდა მე შემდეგ ვიდეოში მაგაზე ყოველთვის დეტალურად გეტყვით ახლა კიდე აი ესეთი ვიდეო გადავიღე მე თვითონ ანუ ბევრი დრო არ მაქვს ახლა ამ წამს მეწავდი გამოცდაზე ვიცი მეგობრებო შემდეგ, აი აბსოლუტურად შემდეგ, ჩემ მოთხმაყურებელს ვეუბნები, აი რომ ვიდეოები გამოვა ყოველ კვირა? აი ყოველ კვირა ცოტა იქნება. მოდით იყოს კვირაში სამჯერ. ეს იმდო მეტი არ შემიძლია. მე სხვა ადამიანი ვარ, რომ მჭირდება. კარჩე, ახლა ეს ვიდეო გადავიღე და თუ მოგეწონათ, გეხოცებით ლაიკი დაუსვით, იმიტომ მაგისთვის დაბრუნდი ახლა YouTube-ზე, რომ ლაიკები დამისვათ და დაასაბსკრაიბოთ, რომ мотиваცია გამიჩნდეს. წინაზე მეკარგებოდა, იმიტომ დებილური ვიდეოები იღებენ ძალიან მარნახავს, ჩემი კიდე ცოტას. კარ მეწავედი სხვა ვიდეოები გავუტანე.